მიდგომაზე ლაპარაკობ. დიახ, აი ამ ბავშვებს ვეუნებით. ნაციონალურობას ჰქონდა შესომები. დიახ, მათ შორის ბევრი მიმართულებით რაც ჩამოტოვეთ და თქვენ ახლა ეს ხალხი შეიქმნა მხოლოდ და მხოლოდ ამ მიმართულებით გინათ. ამ ახალგაზრდებმა კარგად უნდა გაიგო, პოლიტიკური პარტიები კი არა, იდეა და ეს ახალგაზრდები და მომავალი თაობა უნდა მოდეს. კარგი, მადლობთ რეკლამაზე სანამ გავა, დავით თქვენ და ვარ. ვერაზოს ვერ მოხვათ ჩემი. ხო, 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 მადლობს. ვერაზოს ვერ მოხვათ. ვერაზოს ვერ მოხვათ. ა თქვენ ვერ მოხვათ. ჩვენა ვართ. ამომრჩევლები დღევანდელი უბედურ ღეში ვართ, ამიტომ ახალგაზრდები და ძველგაზრდები ღეში ვართ. ბატონო, თქვენ პარტიის წევრი. ბატონო, თქვენ პარტიის წევრი ხომ ხართ? პოლიცია, თურმე პოლიცია ანუ ხელისუფლებაში არის. ვეროდეთ მართლა რა? ბატონო ლევან, ხელისუფლებაში აიშიკიდა საპოპულარო პოლიციაში და კრიმინალი, კრიმინალი ხოდაც უბედურ დღეში ვარ, რო არის ვახო? არა, ვერ მოხვართო და გამიგინეთ, ამიტომ ესე არის ხელისუფლებაში მართლა გეუნები რა. არის ბატონო. აი ნახეთ ეხლა. მადლობთ. ყველაფრის გაправება შეუძლია. აი ყველაფრის გაправება და ის ფასადა გავაგეთ ხო აგი ამ კაცმა. პოლიცია, პოლიცია დღევანდელი. კი, ლავით არ მოუბა და ხელმასი მუსაობრო, სირცხვილია. აი როგორ მესიქო ხო? ახალზე დაასვით კრიმინალებს. აცილებით უკეთესად. ბატონებო. ხო, ხო, აღარაფერი აღარ ესმის მაყურებს. ხო, ბატონო. ლევან, როგორ შეიძლება? მე ეს დაღაძაძე. შემელია გიხსნა პოლიცია დღეს. აცილებით აღჭურვილი არის ტექნოლოგიურად, მანქანებით და ჩოხი გამარია. ეს ის ახსოვს. ეს ის მანქანებია და ეს ის მანქანებია, შეიძლება თქვი რატო ყიდულობთო? და ეხლა აკრიტიკებ რომ ჩვენ გავაკეთეთო. უსინდისობაა. და უნამუშობაა და არის კიდე უცოდინარობა და პოლიციაზე საუბრობთ მართლა ძალიან მაგმანქანები დაგვიდე აი მაგმანქანები არის შესყიდული პოლიციაში და ეხა იძახი რომ რატო ყიდულობთო პატივი მაყურებელს და სხვა სტუმრებს შენიშნა რომ ყოფილიყო იმ ხრივ რომ დაუშვათ ერთ მინისტრს არ ჭირდება ხუთი მრჩეველი ამ ეს შენიშნა მისაღები იქნებოდა ყველასათვის მაგრამ ადამიანები რომლებიც საუბრობენ იმაზე რომ მინისტრს მინისტრის მოადგილეს 4000 ლარი ხელფასი არის მისთვის ბევრი 4500 ერთი წუთით არა ერთ თქვენში იყო 8000 კი ბატონო 12000 იყო და გეტყვე ხარ ისე თქვა მიდა საქმეს აკეთებს 20 აიღოს ერთი წუთით ხო ესეც ხარ დაუშვათ აქვს 8000 ხელფასი ხო ან თუ ის ადამიანი ვერ ასრულებს თავის დაკისრებულ ვალდებულებას, მაშინ ის არ უნდა იყოს ხელმძღვანელი პირი და ლევანი ამბობს რომ ცუდად მუშაობს, ამიტომ თუ ცუდად მუშაობს, ის უნდა შეიცვალოს. მაგრამ საუბარი იმაზე, რომ 20 აიღონ. მართლა საუბარი იმაზე, რომ მინისტრს და მოადგილეებს არ უნდა კონდეს მაღალ ხელფასები ან ცხოვრებაში არ უსწავლიებ ადამიანს ან მაინც ანუ ლევანი არაპირებს კიდევ სწავლება მუშაობს სუდათო ეკონომიკური ზრდა არ არის ასე შეიძლება ადამიანი რომელიც ხელი სწორე თქვენ ხო იცით ადამიანი რომელიც წლების განმავლობაში ეკონომიკურ ზრდას შეგვიძლია ვიკამათ პენსია არიზდება სოციალური დახმარება არიზდება პოლიციის ხელფასი არიზდება პედაგოგის ანაზღაურება არიზდება ნამდვილად რომ გაიმეორო ეს ხელფასი იზდება და არ მაძლევს რა ეს სხვა თემაა სხვა რამე თუ გაიზდება მოიმატოს ეხლა აბა რა გასამელაპარაკებს ეს აზრი ბატონო, რო თქვენ საჯარო მოხელების წერი ვარ, არ ვარ საჯარო მოხელების წერი. იმუშაონ და აიღო რეჯერ მეტი. მაგრამ ბავშვი შეგაფერებში პრობლემა მოხდა. პედაგოგს მოგდა პოლიცია ყალა არის მას მოხდა. ერთი წუთი პედაგოგია საჯარო მოხდა. 5000 მოგდა. ერთი წუთი დამასრულებინეთ კაცო. ადამიანი რომელიც ცხოვრებაში პოლიციის წლების განმავლობაში გადაწყდა მოხდა, რა მოხდა, რა დაპასუხა შემდეგ შენ გაგასვები კარგი ბატონო, გაგვიდა მე რეკლამაზე უნდა გავიდე. მოტივაცია რა სტუდენტს. აი ეს სტუდენტებს მიმართავთ და ეუბნებით რომ ხვალო თქვენ თანამდებობაზე თქვენ რო თანამდებობაზე იქნებით ხვალ ხვალ და გაგაკრიტიკოთ იმისათვის რომ დაუშვათ 8000 ლარი ხელფასი ჩვენ გაგაკრიტიკებთ იმ შემთხვევაში როცა თქვენ უფლებამოსილებას ვერ შეაცვლებთ დაკისრებულ ვალდებულებას ხალხმა რაც დაგაკისრა და მთავრობამ აი ამაზე კი ვილაპარაკეთ თორე თქვენ როცა საზღვარგარეთ გადაიხდით ფულს სწავლაში როცა წლების განმავლობაში თქვენი ოჯახი ფულს გადაიხდით თქვენ უნდა გქონდეთ მაღალი საზღვარგარეთ კი არა მოტივაცია 8000 მოტივაცია 8000 რიგი ანაბარი მესმის მაგას დიდი მადლობა თქვენ შორის შეუთანხმებელი საკითხია ის თავარსპეციალისტს ახსენეთ თავარსპეციალისტს ოპონენტები ამბობენ რომ ვერ ასრულებენ შესაბამისად ანაზღაურება და პროფესიონალები საჯარო სექტორიდან კერძო სექტორში არ უნდა მიდიოდნენ ხელფასი ეს არის